2025 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით გორის მუნიციპალიტეტში სახელოვნებო სკოლებში, მუზეუმებში და საბავშვო ბაღებში დასაქმებულებს ხელფასები 10%-ით გაეზრდებათ. საკითხზე გაერთიანებული კომისიების ხდომაზეც იმსჯელეს. საკრებულოს თავმჯდომარის დავით რაზმაძის განცხადებით, მათი შენიშვნები ბიუჯეტის პროექტში ამ საკითხზეც ეხებოდა. მერის საფინანსო სამსახურის ხელმძღვანელის დალი ტლაშაძის თქმით, ამ ნაწილში მერიამ შენიშვნები გაითვალისწინა და მოხდება ხელფასების 10%-ით ზრდა. ცნობისთვის მომავალი წლის ბიუჯეტის მისაღებად საკრებულო 24 დეკემბერს რიგგარეშის ხდომაზე შეიკრიბება. იყო კიდევ შენიშვნები ხელფასებთან დაკავშირებით სამუზეუმო დარგში ხელფასები ვერ არის ისეთი, როგორც მაგალითად სხვა დარგში 10%-იანიც და ეს იქნება აუცილებლად და წლის განმავლობაში იქნება გათვალისწინებული, როგორც ბატონმა სიმონმა მერის მოვალობის შემსრულებელმა მითხრა. ძირითადად, რა თქმა უნდა, ხელფასების ზრდა საბავშვო ბაღებში, ესეთი საკითხები იყო მუზეუმებში, სკოლებში, სახელოვნებო სკოლებში, ეს ძირითადი საკითხები იყო, რომლებიც საკრებულოს მხრიდან იქნა დასმული. მერიამ ზოგიერთ ნაწილში გაითვალისწინა, რა თქმა უნდა, გვაქვს ზრდა ხელფასის ნაწილში საბავშვო ბაღებშიც, მუზეუმებშიც მინიმალური, მაგრამ მაინც 10% იქნება ამ ეტაპისთვის ესეა გათვალისწინებული. სახელოვნებო სკოლებშიც კი 10%. შეიძლება რამე შეიცვალოს, მაგრამ მინიმალური მაინც ეს იქნება.